სხვა აი ოკეანე, აი ყველაფერი აქედან გამოდის და ყველაფერი აქ ჩაედინება. სრულყოფილია სახარება და სანამ დედამიწა იარსებებს, სანამ სიცოცხლე იქნება, სახარებაზე საუბარი არ შეწყდება. რაც მეტად გავიგებ, მით უფრო ხვდები, რომ ამაზე უფრო დიდია ის. ვიცით, მაგრამ არ ვიცით. ეს ამოუწურავი ცოდნაზეა საუბარი და ამიტომ მამები ეძახიან სამებას, გონების ჯვარს. იოანეს სახარების მეორე თავი უნდა დავასრულოთ, ახაც ძალიან საინტერესოა. ამ შემთხვევაში მართალის დაცვა ავაზაკისგან არის ის, რამაც სასუფეველის კარები გაუღო. ეხლა ჩვენ ვის მივბაძოთ? როცა კლავენ, როცა დედებს ციხეში ყრიან, ახალგაზრდა ბიჭებს და დუმარად ვიყო? ქრისტე არის სასუფეველი. მორწმუნეა ის, ვისაც ქრისტე ანდობს თავის თავს, აი პავლე. პავლეზე ამბობს, ის ჩემი რჩეული ჭურჭელია. და პავლე რას ამბობს? მე კი არ ვცოცხლობ ჩემში, არამედ ქრისტე. ქრისტეს დაუთმო თავისი სიცოცხლე. ეს არის რწმენა. უთხრა ქრისტეს, უფალ, შენი ცოცხლე. მე შევწყვიტე. მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, თქვენ უყურებთ გადაცემათა ციკლს მამა დოროთეს ამბიონი. ეს არის გადაცემათა ციკლი, რომელიც გადის დროების YouTube არხზე. აქვე ყველა თქვენგანს მინდა მოგიწოდოთ, ვინც კი ახლა შემოგვიერთით, გამოიწეროთ თავად ეს არხი. მოიწონოთ ჩვენი გადაცემები, გაუზიაროთ სხვა ადამიანებს, მათ ვისაც აინტერესებთ ინფორმაცია, ცნობა, განათლება, აღწერა, განმარტება ქრისტიანულ სწავლებაზე, მართლმადიდებლურ სწავლებაზე და ამ საქმეში, ჩემის აზრით, ძალიან დიდ წვლილს ეწევა არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი, რომელიც უძღვება ამ გადაცემას. მადლობა მას განსაკუთრებული ამ ძალისხმევისთვის, მადლობა თქვენ გულშემატკივრობისთვის, გამოხმაურებისთვის და ჩვენ გადაცემათა ციკლის ამ მონაკვეთში, ამ ნაწილში ამოცანად დავისახეთ, მივყვეთ იოანეს სახარების მიმდინარეობას. ამ მხრივ ჩვენ უკვე ორი გადაცემა მიუძღვენთ კონკრეტულად ამ ეპიზოდებს და წინა ეპიზოდი ამ მხრივ ძალიან საინტერესო იყო, განსაკუთრებით ის ნაწილი, სადაც ღვთისმშობლის როლი გამოიკვეთა დედობრივი ძალიან საინტერესო კანას ქორწილში და დღეს უკვე მივყვებით ზუსტად იმ თანმიმდევრობას, როგორადაც არის კიდეც სახარებაში ეს ისტორია, ეს ნაწილი აღწერილი. მამა დოროთე, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და შეგვიძლია შევუდგეთ უკეთრობას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს. მადლობა ღმერთს, როგორც თქვენ ახლა ახსენეთ, რომ დიდი წვლილი შეგვაქვს. მეც ესე ვფიქრობ, ჯერა და ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეს გადაცემები საქართველოს არა მხოლოდ აწყმოში ცოცხალ ქართველებს, არამედ მომავალ ქართველებს, რომლებიც დღეს დაბადებულები არ არიან, იმათაც გამოადგებათ რაღაც საფუძვლად ქრისტეს შემეცნებისთვის. რადგან ქრისტეს სიტყვებიდან გამომდინარე, მან თქვა, რომ ყველაფერი ამ ქვეყნად დედამიწაც, ცაც და ყველაფერი შეიცვლება, მაგრამ ჩემი სიტყვები არ შეიცვლება და არაფერი მას არ მოაკლდება და არ მიემატება, იმდენად სრულყოფილია სახარება და სანამ დედამიწა იარსებებს, სანამ სიცოცხლე იქნება, სახარებაზე საუბარი არ შეწყდება და მომავალ ქართველებს ეცოდინებათ, აი ჩვენ, მათი წინაპრები, როგორ საუბრობდით, რა საუბრობდით, რა თქმა უნდა, ისინი უფრო მეც ჩაწვდებიან. საერთოდ რელიგია და ქრისტიანობა და სახარება, ეს არის ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით, სხვა აი ოკეანე, აი ყველაფერი აქედან გამოდის და ყველაფერი აქ ჩაედინება. აბსოლუტურად ნებისმიერი ლიტერატურა იქნება ეს თუ აი საერთოდ ადამიანის გონება
აი სხვა რელიგია იყოს თუნდაც სხვა საერთოდ ქრისტიანებასთან არ ნაზიარები წერალი სიტყვაზე. იქ ის რო დაწერს იმდენ რაღაცას აღმოაჩენ ქრისტიანულს ცნობიერებას რომ გაგიკვირდება შეიძლება საერთოდ არაა განაგები და განაგონი და რატო? იმიტომ რომ ადამიანი ქრისტიანად არის შექმნილი. ესეთი არის დოგმატიკაში რომ ჩვენ ვართ ძის სამების ხატი ვართ რა თქმა უნდა მაგრამ ამ სამებაში როგორც ძე იბადება იშვება აი ასე ჩვენ შემოქმედმა შევგქმნა ძედ და ქრისტეში არის ორი ძე მადლით ძე ეს არის კაცი და ბუნებითი ძე რომელიც განკაცდა და ამიტომ ქრისტეს ხატად ვართ მისი ხატი ვართ მისი ანაბეჭდი ვართ ჩვენ და ყველა ადამიანშვილები ვართ ამას ნიშნავს ხატება და ისიც ხო ადამიანშვილია ამათ ხატად არის შექმნილი და ამიტომ შეუძლებელია მან რაღაცა ამ ხატებიდან არ თქვას რაღაცა იქიდან არ თქვას რასაც ადამიანის მოაზროვნეობითობა ქმნის და ამიტომ სიღრმეები ძალიან დიდია სახარებაში ძალიან დიდი სიღრმეებია თითქოს ისე მარტივად ნათქვამი აი ღმერთიო მარტივიაო არ არის შედგენილი ეს სამიდან შედგენილი კი არ არის არამედ ერთ არსია ერთია და მაგრამ იმდენად სიღრმეა ეს სამება მაგალითად სამებაზე რო საუბრობთ ჩვენ ხო რაღაცა ვისაუბრეთ და ხა რაღაცამ შეიძლება იფიქროს ამათ იციან არაფერი არ ვიცი რაც უფრო დავფიქრდები სამებაზე მით უფრო არ ვიცი მით უფრო მეფანდება მით უფრო წვდიათში შევდივარ ეს არის ბიბლიაში ესე აღწერილი მოსემ როდესაც მოსეს მოუწოდა ღმერთმა მაყლოვანი იწვოდა ცეცხლი ეკიდა და არ დაიწვა ანუ ცეცხლში მაყლოვანიდან ესაუბრა ღმერთი და შემდეგ მოსე უკვე ერს რო გამოიყვანს და მახილვინე შენი დიდება იქ უკუნში შედის სიბნელეში შედის და გრიგოლ ნოსელი ამბობს ესეთ კითხვას ვამს რომ ეს როგორ ხდებაო თავიდანო ნათელი იხილაო ცეცხლი ხო ნათელია აი ნათელი იხილა ნათლიდან ესმა სიტყვა ღვთისა და ბოლოსკენ სიბნელეში შედის უკუნში წვდიათში და ეს არისო მომწოდებელი ნათელი მომწოდებელი გარჩევის ნათელი კეთილი და ბოროტის გარჩევის ნათელია თავიდან მაგრამ ამ კეთილ და ბოროტს რო გაარჩევ და ღმერთს რო შეუდგები მუდმივად უკუნში წვდიათში შედიხარ ნათდება ისევ წვდიათში შედიხარ ისევ ნათდება ამას გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს ძალიან კარგად სინას მთაზე ავდივარ რომ ისე ამბობს ახლა პირდაპირ კი არ ადიოდა მაგრამ ამ მოსეს იმას იმეორებს და გრიგოლ ღვთისმეტყველი და როცა სინას მთაზე ავდივარო და ღმერთს უახლოვდებიო რაც უფრო უახლოვდები მით უფრო მშორდებაო ღმერთი აი რაც უფრო ისევ წვალებით მიუახლოვდებიო ისევ მშორდებაო და ამ მოშორებითო მომიწოდებს ეს არის სიღრმეები ანუ რაც უფრო უახლოვდები ნიშნავს რაც უფრო გაიგებ მით უფრო გაუგებარი ხდება უფრო გაუგებარი ხდება თუ შემდეგი ხო ანუ ახალი წიაღი იხსნება შენთვის სიღრმეა დიახ და ეს ამას შობას ეძახება რასაც აღწევ ის კი ხდება გასაგები მაგრამ ის გაგებულება გიხსნის კარს კიდევ უფრო ღრმა ცნობიერებისაკენ კიდევ უფრო დიდი წიაღისკენ დრო მაყურებელი რომელიც ახლა ჩვენ გვისმენს შეიძლება ასეთი კითხვა გაუჩნდეს რომ თუ თქვენ ამბობთ რომ
მე არ მესმის ამის და მაშინ მე როგორ მიხსნი იმას, რაც არ გესმის. ხო, აი არ მესმის ნიშნავს იმას, რომ რაც მეტად გავიგებ, მით უფრო ხვდები, რომ ამაზე უფრო დიდია ის. ბატონო. შენი დიაპაზონი ფართოვდება რა, უფრო დიჩრეებთან გაქვს შეხება. დიახ, სოკრატეს ის არის, რაც უფრო წრე ფართოვდება. ვისაც კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა გჭირდება. რაც უფრო წრე ფართოვდება, მით უფრო მეტია ამას ნაკლები აქვს შეხება აქა, მაგრამ წრე დიდი რო არის, უფრო დიდია უცნობი სივრცეები. მათ შორის დაინიკ კრუგერის ეს ქვია მაგას სიმპტომი ქვია უფრო ადამიანების თავდაჯერებულობის ხარისხებს ფსიქოლოგები ხსნიან და სოციოლოგები მაგ კუთხით რაც უფრო ნაკლები იცის, მით უფრო მეტად თავდაჯერებულია, იმიტომ რომ უფრო ნაკლები წარმოდგენა აქვს ზოგადად სინამდვილეზე და რაც უფრო იზრდება მისი თვალთახედვის არეალი და ფართოვდება მისი ცოდნა, ფართოვდება უკვე არეალი შემხებლობისა რეალურ გარე სამყაროსთან და იქ უკვე თავდაჯერებულობა კლებულობს, იმიტომ რომ ხვდები რომ თურმე ის რაც გცოდნია ძალიან მცირე ნაწილია იმისა, რაც არსებობს და რაც არის. ეს დაემართათ მღვდელმთავრებს იქ ბრმას ეუბნებიან ჩვენ ვიცითო მოსე საიდან იყო და ესო საიდან არის არ ვიცითო. ანუ მოსე ვიცითო მოსე. არ იცოდნენ სინამდვილეში მოსეც. იმიტომ რომ მოსე რო ცოდნოდათ მოსე მუთხრა რომ წინასწარმეტყველს ჩემს მსგავს წინასწარმეტყველს მოგივლინთ ღმერთი. მაგისი ისმინეთ, ჩემი კი არა, მაგისი ისმინეთ. და იოანე წინასწარმეტყველის მაშ მიხვდებოდნენ რომ ზუსტად იმის შემდეგ. ხო, მაგრამ ქრისტეზე ამბობს. ქრისტეზე ამბობს, რომ აი ჩემს მსგავს, ანუ მაგ მსგავსება მოსეში ის არის, რომ მოსესთან რომ მოსემ ერიხო გამოიყვანა ეგვიპტიდან. და ქრისტემ საერთოდ ამ სამყაროს ეგვიპტიდან გაიყვანა ერი, ცოდვის მონობიდან გამოიყვანა კაცობრიობა. ცოდვის მონობა იყო უცოდინრობა ღმერთისა. და ზუსტად ეს ცოდნა ღმერთისა მისცა, მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ეს ცოდნა რაც მოგცა ქრისტემ, ის ცოდნა არის ულევი და დაუსრულებელი და ნეტარებაც ამას ნიშნავს. ღმერთი რომ ამოწურვადი იყოს ღმერთის შეცნობა. აი რაც გაიგე ის არის და იმის იქეთ არაფერი, სასუფეველი დამთავრდებოდაო, ტკბობა დამთავრდებოდაო. ეს ამოუწურავია და ამოუწურავია არა აქ მარტო, არამედ იქაც. ვერასოდეს ვერ ამოწურავ და ვერასოდეს ვერ გაიგებ. სამებას აი ბოლომდე всё გავიგე მორჩა. ეგეც შეუძლებელია და ეს არ ნიშნავს იმას რომ არ ვიცით აი მაგალითად ჩვენ რაც ვისაუბრეთ ეს მამებისგან იმისგან ესეა მაგრამ ვიცით მაგრამ არ ვიცით. ეს ამოუწურავი ცოდნაზეა საუბარი და ამიტომ მამები ეძახიან სამებას გონების ჯვარცმას. გონების ჯვარს. აი გონების ჯვარია, ანუ ტვირთი, ჯვარი, გონების იმდენად მაღალი, იმდენად დიდია გონებისთვის ეს და აი ჯვარს ეცმის გონება, რომ ეს ამის გაგება ისეთ იმდენად რთულია და სხვათა შორის აი მაყურებელიო რო თქვით, ერთმა მითხრა იქ აქციაზე, საინტერესო ის მითხრა, რომ გისმენთო ის განათლებული ადამიანია, ისეთი პროფესორი. ხო და მე ესეთი განათლება მაქვს, მოყვა თავის თავზე და თქვენ რო გისმენთო ღმერთი დამეკარგავ და როგორ მეთქი და რაი რაც ვიცოდიო მივხვდიო რომ არ ვცოდნიაო ის არ ყოფილაო აი ის არ ყოფილაო და მე გამახსენდა ესეთი ის არის ნათქვამი მისიონერები დადიან მისიონერები და ქადაგებენ თიან სოფლებში და სოფლიდან სოფელში რო გადადიოდნენ ერთ წყემს გადაეყარნენ რომელიც ბანაკობდა მთაში და დარჩნენ მასთან და წყემსმა გაუხარდა მორწმუნე წყემსი იყო ეს მისიონერები რომ გაიცნო რაღაცა და მოწველა თავისი ცხარი რძე გაამზადა მე დაასხა პატარა ჯამში და დადო იქ ამაღლებულ ადგილას და ეს სხვა რძე წამოიღო და ერთმა დაინახა ის რა არისო და იქ რო დადეო და ეგო ღმერთისთვის არისო დილითო ცარიელი მხდებაო გახარებული ეუბნება ღმერთი მოდისო და
ეს რძეო ღმერთს წირავო მაგასო და დილით რო ცარიელს ნახავო მე მიხარიაო რომ ღმერთმა შეიწირავო ჩემი წვენი ხო და ნუ ამას გაეცინება ხე მისიონერს და ეუბნება რომ ეგრე არ არისო და დაჯდნენ და ახლა აუხსნეს რომ ღმერთსო პირი არა აქო ღმერთი ორ ძეს არ ჭამსო ღმერთსო თვალი არა აქო ღმერთსო ყური არა აქო ხო ჩვენ სავითო ესე კი არ ესმისო ღმერთი გარშემო უწერელიაო ყველგან არისო მაგრამ არაფერშიაო და ნუ მოკლედ თაილი ღვთისმეტყველების თეოლოგიური სადა ტირილი დაიწყო წემსმა ხო და რატო ტირი ხართო და ისავე ამ თქვენს რძესო ეთქობა ცხოველი მოდისო და ის ჭამსო თორე ღმერთი არ ჭამსო რძესო და ესე არ ხდებოდა ამან ტირილი რო დაიწყო რატო ტირი ხარო და ღმერთი დამეგარგა ანუ როგორი ეძა რაც უფრო შედიხარ აი რას თავში თქვი მით უფრო ღმერთი გეკარგება აი ეს არის ღვთისმეტყველის ნათქვამი რომ რაც უფრო უახლოვდები მით უფრო მშორდება და აი ეს შეცნობა ღმერთის ამაში არის მთელი ტკბობა იმ გაგებით რომ რაც შეიცანი ეს იცი ხვდები როგორი ბედნიერებაა მაგრამ უფრო გელოდება და ის დაშორება რომ მოწოდება ამასთან მოწოდება პავლე მოციქულის სიტყვები კარგად აღწერს ამას უკანასა დავივიწყებ და წინასა გადავწვდები ანუ აი ეს ცერებზე რო დადგე და რაღაცა ტოტი რომელსაც ვერ წვდები შორს არის შენგან და რაღაცით რომ მოიზიდო შენსკენ შეიცნო ამიტომ აი ეს უკანას დავიწყება ზუსტად ამას ნიშნავს ეგ არის ახლა რასაც ჩვენ ვაკეთებ ამ გადაცემათა ციკლით ზუსტად უკანასა დავიწყოთ ამიტომ ახლა ეს შესავალი რატო გავაკეთე რომ ჩვენ რასაც ყვებით ის არის მაგრამ ის არ არის დასასრული ის არ არის რო ყოფილება ხან მომავალ თაობაზე რატო ვთქვი რომ მომავალი თაობა როცა რაღაცა საფეხური ექნებათ უფრო მეც შეიცნობენ ჩვენზე მეც ეს შეცნობილი თუ გამოადგამათ ძალიან კარგი იქნება ჩვენ რაც შევიცანით რაც ვთქვით მაგრამ აქ მთავარი ის არის რომ რაც ჩვენ შევიცანით და რაც ჩვენ მამებისგან ვისწავლეთ იმას უყვებით და ეს საფუძვლად ქართულ ქრისტიანობას ქართულ საღვთისმეტყველო წრეებს მომავალშიც გამოადგება თუნდაც დაინახავენ იმას რომ ჩვენ აი რამდენს წვდებოდით თუ ვერ წვდებოდით და ის რომ ჩვენი შრომა ამაოდ არ ჩაივლის ამის თქმა მინდა ყველას გამოადგება და დღეს ჩვენ მეორე თავი უნდა დავასრულოთ იოანეს სახარების მეორე თავი უნდა დავასრულოთ ახაც ძალიან საინტერესოა ეხლა მე თქვენ ადრე თხოვეთ რომ განმემართა როცა ვამბობ რომ ჩვენი გაკეთებული სახარება და ეს რას ნიშნავს ხალხმა რომ იცოდეს მოკლედ მე რას ვაკეთებდი როდესაც ტაძრის წინამძღვარი ვიყავი მაგალითად ბეთლემის ტაძრის გამობეთლემის ტაძრის წინამძღვარი რო ვიყავი კვირას ხო უნდა მექადაგა წინამძღვარი ქადაგებს ხო და ქართულად გვაქვს რამოდენიმე თარგმანი ძველი ადიშის მცხეთური მთაწმინდელების ნუ ისინი ერთმანეთს ყველა ერთი უპირატე უფრო ადრინდელია მაგრამ მთლიანად უარყოფილი კი არ არის რაღაცა შეცვლილია რაღაცა ისე გაიგეს რაღაც ესე და სრულ ქმნიდნენ იგივე არის ახალ ქართულადაც რამოდენიმე არის და რაღაცები სხვადასხვანაირად წერია მე რას ვაკეთებდი ხო ხვალ უნდა ვიქადაგო მაგალითად ის არის კონკრეტული ეპიზოდი ხო ვიღებდი ყველა თარგმანი მაქვს და ადარებდით ერთმანეთს ვადარებდი იქ როგორ წერია აქ როგორ წერია აქ სხვადასხვანაირად წერია და ახლა რომელი აქვს მართალი რომელი უფრო სწორია რომელი უფრო
სიღრმისეულია, რომელიც სიზუსტეს რომელისა გამოხატავს და ამიტომ მინდოდა თავიდან რომ აი ეს შემეჯერებინა და რომელსაც ჩავთვლიდით აი განმარტებიდან აქ ის არის სწორი ესე გამეკეთებინა ერთი ისა, მაგრამ ამან მოითხოვა დედანთან შედარება და მე 20-25 წელია ვემზადები და ხალხს ვამზადები მისთვის რომ ძველი ბერძნული სპეციალისტები მყავს, ახალი ბერძნულის დედაოები, მამაოები, მერე ერის ადამიანები, პროფესორები, რომლებიც სხვადასხვა აღმოსავლურ ენებს ფლობენ, ინგლისურის და ეს ახარებები ყველა შევკრიბეთ და 2 წელი ვადარებდით ჯერ ქართულს, მერე დედანთან და რომელმაც უფრო სწორად გადმოიტანა აქ ქართულიდან ან თუ არც ერთი არ მოგვეწონა ჩვენ როგორ გავიგეთ აი ესე შევადგინეთ ესე შედგენილი გვაქვს სახარება რომელიც ამავიწყდა მოგება რომელიც ჯერჯერობით სამუშაო ვერსია გამოცემული ჯერ არ არის გამოცემული ჯერ არც ვაპირებთ ამის გამოცემას იმიტომ რომ 4-ვე გაკეთებული გვაქვს მაგრამ მუშაობთ და ახლა ისეთი პირობები გვაქვს ესე ერთად ვერ ვიკრიბებით იმიტომ რომ არა გვაქვს სახლი სადაც თავი მივიდრიკოთ ამ ჯგუფს დაშლილები ვართ და ახლა ვერ ვაკეთებთ მაგრამ მე მაინც მუშაობ და რომც ვერ დავასრულო იმხელა ნაშრომია იმდენი ვარიანტებია მე არ ვიჩემებ რომ გინდა თუ არა ესეა მაგრამ ნაშრომი ძალიან დიდი ის არის მნიშვნელოვანი დიდი ფიქრი და შრომა ჩადებული დიდი ფიქრი და შრომა მაშინ ჩადებული და ძალისხმევა ამიტომ თან გვინდოდა რომ განმარტებით გაგვეკეთებინა განმარტებით ხა ამას რო ყვები ამისი ადგილი არის აქ იქამდე მივალთ რაც დღეს უნდა წავიკითხოთ რომელიც სხვადასხვანაირად წერია და ჩვენ ფიქრობთ რომ თანამედროვე გაგება უფრო სწორია ვიდრე ძველ ქართულში წერია და აქამდე მივალთ მაგრამ ახლა წავიკითხავ იმას რისი განმარტება გვინდა აქ ჩვენ დღეს წავიკითხავთ ტაძრიდან ვაჭრების გამოყრას ხო და ახლოვდებოდა იუდეველთა პასექი და იესო ავიდა იერუსალიმში ნახა ტაძარში ხარების, ცხრების და მტრედების გადამყიდველნი და მსხდომარენი და მეკერმენი არის ფულის გადამხურდავებლები. ახლა ფულის გადამხურდავებლები ნიშნავს რომ იუდეველები ფიქრობდნენ რომ ტაძრის შესაწირად აუცილებლად იმათი ფული უნდა გამოეყენებინა და არა რომაული. რომაულ ფულს მათი გაგებით ერთი არ იწირავდა, ანუ არ წირავდნენ და ამიტომ უცხო ვალუტას ახურდავებდნენ შემწირველები. გააკეთა შოლტი იესომ და ტაძრიდან გამორეკა აგრეთვე ხარებიც, ცხრებიც, კერმის გადამცვლელები და დაუბნია მათ კერმა და დაახლები აუყირავა. მტრედების გამყიდველებისაც უთხრა გაიყვანეთ ესენი აქედან და ჩემი მამის სახლს ნუ გახდით სავაჭრო სახლად. გაახსენდათ მის მოწაფეებს რომ დაწერილია შენი სახლის შური შემჭამს მე. აი ეს შენი სახლის შური შემჭამს მე. ახლა როგორ უნდა გავიგოთ ეს? ახლა ეს თვითონ შური ქართულში არის ორნიშნელოვანი, დადებითი და უარყოფითი. არის ესეთი სიტყვები ბერძნულშიც არის და ქართულშიც არის, რომელსაც აქვს დადებითი მნიშვნელობა, რომელსაც აქვს უარყოფითი მნიშვნელობა. მაგალითად, შურიანობა ძალიან ცუდია. მოშურნეობა ძალიან კარგია. ასევე კეთილი შურით შურს რო იტყვიან ქართველები. ეს არის მიმბაძველობა და შურს ნიშნავს, ანუ შურს ნიშნავს ესე იგი რაც მას აქვს, ის გინდა მას არ კონდეს და შენ კონდეს.
რაღაცა, მაგრამ კეთილი შურით, რასაც იმან მიაღწია, შენც გინდა მას მიაღწიო. ის მოგწონს და გინდა რომ მიაღწიო. ამიტომ მოშურნეობა მოღვაწეობასაც ნიშნავს და ასე შემდეგ. ამ სიტყვიდან არის ალბათ ნაწარმოები დაეშურა. კი ბატონო. ან თუნდაც გაეშურა. კი ბატონო. ხო და აი ეს შენი ძალიან გაუგებარია, შენი სახლის შური შემჭამს მე. აი როგორ უნდა გავიგო შური. სურვილი ალბათ, მაგრამ სურვილი როგორ გჭამს. ხო და ამ ბერძნულში ამას აქვს რამოდენიმე მნიშვნელობა. ძველ ქართულშიც ესეა თარგმნილი ეს და ჩვენი გაგებით ეს არის ესეთი და გაახსენდათ მის მოწაფეებს რომ დაწერილია შენი სახლის სიწმინდეზე ზრუნვით ვარ მოცული შენი სახლის სიწმინდეს სურვილი მჭამს მე რისხვით აღვივსები მე სხვა ვარიანტია როცა შენს სახლს უპატიოდ ექცევია ასე იგი ამ შემთხვევაში ასე ხო აი თვითონ მისი მოქმედება და ეს ამათი გარეთ გადევნა და მისი სიტყვები სავაჭრო სახლად ნუ აქცევთ ყველაფერი ეს მოქმედება აღნიშნავს აი ამას თუ რა სურდა მას და სვანამ სხვაზე გადავალ კიდევ იმას ვიტყვი რომ აი ხოლო იერუსალიმში პასექის დღესასწაულზე ბევრმა ნახა მის მიერ მოხდენილი სასწაულები და იწამა მისი სახელი. ახლა ეს გამოვტოვე რაღაცები, მაგრამ აქ არაფერ სასწაულზე არ არის საუბარი. ჩვენ ხო ვისაუბრეთ რომ იოანე ამბობს რომ პირველი სასწაული ეს იყო კანას გალილეას. და აქ ამბობს ახლა რომ ბევრმა ნახა მის სასწაულები და იწამა. ხო, ბევრმა ნახა მის სასწაულები და იწამა არ ეთავსება. ხა როგორ სახარებას როგორ ვაკეთებთ, ხო? არ არის რა სასწაულები ნახა, მეტი არაფერი არ არის აღწერილი. და რატო არ აღწერა? ხო და აი სასწაულს აქვს სხვადასხვა გაგება. ეს სასწაული არის ამ შემთხვევაში აქ ჩვენ უნდა წავიკითხოთ რომ ბევრმა ნახა მისი ნიშნები რომ ეს არის ის მესია. და ეს ნიშნები ნიშანი გვიჩვენე ჩვენ ნიშანი ახე უგნებიან მასაც წავიკითხავთ მდელმთავრები. რა ნიშანს მოგცემ რომ შენ ამას აკეთებ ამის უფლება გაქვს. და ეს ნიშანი რომ ის ზრუნავს თავის მამის სახლზე. ეს არის ერთ-ერთი ნიშანი იყო მესიის. ეს გაახსენდათ მოციქულებს რომ დაწერილია მასზე. დაგვერდით ნიშანი. ანუ სასწაული ყოველთვის არ ნიშნავს იმას რაღაც სასწაულის მოხდენას. არამედ იმ ნიშნების აღსრულებას რაც ბიბლიაშია რაც ნაწინასწარმეტყველი. ხო, რაც ნაწინასწარმეტყველებია, ამიტომ წერია რომ და გაახსენდათ მის მოწაფეებს რომ მასზეა დაწერილი. რომ შენი სახლის შური შემჭამს მე. აი ეს არის სასწაული, ანუ ნიშანი, რომ ეს არის ის მესია. ეხლა რაც შეეხება ტაძრიდან განდევნას. ტაძრიდან განდევნა აქ ამ შემთხვევაში ეს დღევანდელი გაგებით ტაძარი არ იგულისხმება. ისრაელში არ იყო ერთი ტაძარი. ეს დღევანდელი ტაძარიც რაღაც სიმბოლურად სამად არის დაყოფილი. საკურთხეველი ის განწმენდილთა, ანუ მართალთა დასადგომი ადგილი და სტოა. სტოა არის უკანა მხარე. ბევრ ტაძარს აქ გარეთ შესასვლელშიც აქვს ეს სტოა ძველებს. და ის სტოაში იდგნენ კათაკმევლები, ანუ მოსანათლად გამზადებულები ან დასჯილები. ვისაც ეპიდემია აქვს. და შუაში იდგნენ ისინი, ვინც ეზიარებოდა.
დაახლოებით ეს არის მიმსგავსება იმ ებრაული, ანუ იუდეური იმ ტაძრისა, რომელიც მათ ჰქონდათ. იქ ოღონდ ეს ერთი არ იყო, რამოდენიმე იყო. იქ იყოს ეზო, სადაც ხალხი იყო, მერე იყო ის ტაძარი შუა და მერე ცალკე იყო ის, რასაც დღეს ჩვენ საკურთხეველს ვეძახით, იქ წელიწადში ერთხელ შედიოდა. მღვდელი, სადაც იყო კიდოვანი. და ამ ბევრი შენობები იყო და როგორც ისტორიკოსები ამბობენ, ჰეროდემ აუშენა ბევრი ამ ცხოვრებისთვის და ეს არის ის შესაწირავები, რაც ადამიანებს უნდა ეყიდათ და შეეწირათ. და ამ შესაწირავებს აკონტროლებდნენ მღვდელმთავრები. ეს მტრედების ბიზნესი ერთს ჰქონდა. მეორეს ხარების, ცხოვრების ტრედებსაც წირავდნენ. ტრედებსაც წირავდნენ ღარიბები. ხო, აი მაგალითად ორი გვრიტი შეწირა განწმენ ესა ტაძარში რომ მიიყვანეს იესო. მე-40 დღეს იყო გამოსყიდვა პირველ შობილის. იმიტომ რომ მოსეს უთხრა ღმერთმა რომ აი პირველ შობილი უნდა ყოფილიყო მღვდელი. მაგრამ აურიეს, სიწმინდე არ გამოიჩინეს, ამიტომ ერთი ტომი აირჩია მერე ღმერთმა, მაგრამ ეს პირველ შობილი ძე უნდა გამოესყიდა ეკლესიის მსახურებიდან. უნდა გამოესყიდა და ქრისტე როგორც პირველ შობილი მარიამის მის გამოსასყიდად როგორც ღარიბებმა ტრედის გრიტები შეწირეს და ესაც საინტერესოა რომ ამ გრიტებიდან ერთს კლავდნენ და მეორეს უშვებდნენ. და ეს არის სიმბოლო. ხორცს კლავდნენ, როსული გათავისუფლებული იყო. ადამიანის ორი იმიდან შედგება. და ხორცი კვდება მოღვაწეობით თუნდაც და სული თავისუფლდება. ხო და რომ დაუბრუნდეთ ჩვენს იმას, აი ეს იყო მათი ბიზნესი. და საერთოდ ეკლესიაში ხა დღესაც როგორი რაღაცა ხდება, აი რა დაიწუნა ღმერთმა. ეხლა ვიღაცას გონია რომ იქ სანთელი რო იყიდება, ეს როგორ შეიძლება სანთლის ვაჭრობა, ეგ არ არის აქ. იმდენად მნიშვნელოვანი, არამედ ეკლესიურობიდან, მღვდლობიდან კი არ გაქვს, არამედ მღვდელი ხარ და ამ ბიზნესს აწარმოებ და ეს მღვდლობას იყენებ იმისთვის, რომ აი ეს შემოსავალი ქონდეს. ანუ მღვდლობას იმისთვის კი არ იყენებ, რომ ხალხი მიიყვანო, მეთევზე მონადირედ გახდითო, ხო? ეს იქ მონადირეებს, ანუ მოციქულებს ეუბნება, მუშაკი ღირსია თავის ასყიდლისა. რა თქმა უნდა, იმათ მიცემდნენ ისინი, ვისაც მოინადირებდნენ, მაგრამ მონადირების საფასური. და არა ის საფასური რომ შენ ახან ეპისკოპოსი ხარ, გადარიცხვები გაქვს, ხარკებით აგრეთ. ხო, იქიდან ბიზნესი გაქვს და აქ ხალხი გამოირიცხება. დღევანდელ ეკლესიას ეს დაემართა ზუსტად ჩვენს ეკლესიას, ეგ ჭირს რომ ხალხის საჭიროება უბრალოდ სანახავად არის, თორე ხალხისგან არა აქვს შემოსავალი. დემთავრებს, მთავრობისგან აქვს. და ვისგანაც გაქვს შემოსავალი, ეს ფულის გადახდა მილიონების, ხო, არის ეკლესიას რო აძლევენ და ამავდროულად ცალცალკეც არის და ვისგანაც გაქვს იმას ემსახურები. და როცა ხალხისგან გაქვს, მაშინ ხალხს უფრთხილდები. და ხალხს ემსახურები, რომ ეს ხალხი დაიცვა და ამ ხალხმა შენს დაგიცვას და შენს აი ასეთ შემთხვევაში მღვდელი სწორად მოქმედებს, რომ როცა მისი შემოსავალი არის ხალხი და არა სხვა ადამიანები, რომლებსაც ის ემსახურება, ის ადამიანები ემსახურება. პავლე მოციქული ამბობს, დიდ რამეო, მე თქვენ სულიერი თუ მოგეცითო, თქვენ რომ რამე ხორციელი მომცეთო. თუმცა ისიც არ მომითხოვიაო. და სხვათა შორის პავლე მოციქული იყო ეთყობა ოჯახს ჰქონდა ეს ბიზნესი, კარვის მქსოველები იყვნენ მისი ოჯახი, ცხოვრობდნენ ტარსუში და ტარსუ იყო
განათლების მესამე ცენტრი მაშინ. აი სამი დიდი ცენტრი იყო და ერთ-ერთი მესამე ითვლებოდა ათენი, რომი, ტარსუ. აი ეს ტარსუში ეტყობა ამათმაო რაღაც ის ჯარს ჭირდებოდა ეს კარგები და ჯარს შეწირესო და ამიტომ ქონდაო პავლესო რომის მოქალაქეობა დაბადებითვე ანუ ხო გამსახურების ოჯახის ოჯახი ყავდა და თვითონაც იცოდა და რო დადიოდა და რო ქადაგებდა იქო რჩებოდა მაგალითად წელიწადი 2 წლამდე იყო კორინთოში და ქსოვდა ყიდა ხელსაქმესაც ეწეოდა ხელსაქმეს ეწეოდა შრომობდა ფიზიკურად დიახ ფიზიკურად შრომობდა და შემოსავალს იღებდა შემოსავალს ამით ჭამდა საჭმელზე იმათ არ ეუბნებოდა თუ ვინმე ეუბნებოდა შესაწირავს ეუბნებოდა მოციქულებმა დაავალეს თხოვეს პეტრე და იოანე და იაკობი რომ ნახეო იმათმა თხოვესო რომ წმინდანთათვისო წმინდანები არ დაივიწყო ანუ იერუსალიმში წმინდანები ხო უჭირდათ იერუსალიმში მონათლულებს ნიშნავს წმინდანები ქრისტიანები არ დაივიწყო და იქ მაკედონიელებს იმათ რომ შესაწირავებს ართმევს აგზავნის იერუსალიმში თავისთვის კი არა იერუსალიმში მაგრამ ამასაც თვითონ მათი ნებით აკეთებს ამასაც კი არ თხოვს რომ რამე არ თვითონ მე ყვება რომ აი მე ასე ჩემით ვირჩენდიო თავსო ამდენი ის დავითმინეო ამასო იმიტომ კი არ ვამბობო თქვენო ამინაზღაუროთო არაო ღმერთმან უკნასო ჩემი ეს 8 წლიო თქვენი მოცემით გამიუქმდესო ეს და საინტერესო ის არის აი ეს ჩემი შრომა არისო და ხა თქვენ თუ გადამიხადეთო ვერ ღმერთი არ გადამიხდისო არ მინდა გამექვითოსო გაქვითა არ მინდაო და ამიტომ კი არ გეუბნებით უბრალოდ ჩემგან რომ ისწავლოთო რომ მე რაღაცა შემოსავლის გულისთვის არ მიხადაგიაო არ მომინადირები ხართო რომ და მე საინტერესო იმას ეუბნება თქვენო თუ ვინმე ლოყაში გაგარტყათო იმას უფრო დაემორჩილებით ვიდრე იმასო ვინცო ესე გეფერებათო და ჩემი სიტყვებით ვამბობ ვინც პატივს ვით გეპყრობათო რა ეს პავლე მოციქულია კორინთელებს ეუბნება ხო და მოკლედ აი საერთოდ როგორ არის იცით აი ძალიან მძიმე სიტუაცია დგება როცა ეკლესიურობიდან გეძლევა პატივი და ეკლესიურობიდან გეძლევა ფული. აი მაგალითად ხო არიან ერის ხალხი რომლებსაც აქვს თავიანთი სამსახური, არა ბიზნესი, აი თქვენ. გაქვთ თქვენი სამსახური და ამავდროულად ხართ მორწმუნე. და სარწმუნოებიდან თქვენ არავით არის შემოსავალს არ ელით. პირიქით სარწმუნოებიდან გასავალი უფრო გაქვთ ვიდრე შემოსავალი. აი ასეთ შემთხვევაში უფრო მორწმუნე და უფრო მართალი მორწმუნე ხდები, ვიდრე როცა სარწმუნოებიდან გაქვს შემოსავალი. ესე. ამიტომ აი დღეს თუ დააკვირდებით არც ერთი მღვდელმთავარი და არც ერთი მღვდელი არ ყოფილა იმაზე უფრო მდიდარი ვიდრე გახდა მდიდარი მღვდელმთავრობაში და მღვდლობაში. ესეთი მე არ ვიცი, შეიძლება ვინმე არის. არ ვიცი. არ არის, მე მგონი. 1-2 შეიძლება იყოს, მაგრამ არ ჩანს. და როდესაც აი ამით გაქვს იქ უკვე ჭეშმარიტებაზე დუმდები. იმიტომ ამ ჭეშმარიტების თქმამ შეიძლება ჰეროდე გააღიზიანოს. ხო, ანგარის უწევ. ანგარის უწევ, საიდან გაქვს ის? და თუ ეს ხალხისგან გაქვს. ნუ ხალხისგან ასეთი არ გიქნება. არც ერთი მრევლი ესეთი მდიდარი არ არის. მრევლი არ არის საერთოდ. დღეს საქართველოში მდიდარი მრევლი არ არსებობს. ეხლა თუ იმას არ გავითვალისწინებთ, რომ მაგალითად გავლენიანი მღვდელმთავარი ან გავლენიანი მღვდელი რო არის. გავლენიანს რო ეძახიან, რას ნიშნავს ეს გავლენა? გავლენა აქ მთავრობის წევრებს იცნობს მაგალითად და შეიძლება ტენდერებში ვიღაცა ბიზნესმენს უნდა იმ ტენდერის მოგება, ეს შუამდგომლებს და ამ შუამდგომლობით შეიძლება იქ მილიონიც და ის მრევლად ითვლება.
სასამაგეროთ იმათ თხოვნით შემდეგ დაარწმუნებს თავის მრევლს ხელისუფლების მიერ ჩადენილი დანაშაულზე თვალი დახუჭოს იმ შემთხვევაშიც კი როცა ეს დანაშაული უშუალოდ აღჭურვს თუ არის მრევლი, მაგრამ არც ჭირდება მრევლი, არც ჭირდება. ხო და ასეთ შემთხვევაში ხდება ის რომ ხალხის საჭიროება იკარგება და ესეთი ბიზნესმენების და ესეთი იმის ახლოს ხარ. და სხვათა შორის ერთი პრობლემა არის ახლა დღევანდელი სამსახარებიდან მინდა ეს ვისაუბრო. ძალიან ბევრი მდელმთავრებიდან მუდლები ამბობენ რომ აიო, როდესაც იოანეო თავი მოკვეთაო ჰეროდემ ქრისტეს ხალხი არა უჯამყებიაო, განერიდაო, ანუ ქრისტემ როგორც გაიგო და ელოდა მოციქულებს, გავიდა გაღმა უდაბურ ადგილზე, იქ 5,000 დააპურა ბევრი ხალხი რომ მივიდა, ეს ხალხიც აინტერესებდა რა სიტყოდა ქრისტე. ხო და აი ამიტომ ამართლებენ თავიანთ დუმილს. თავრობის ბოროტების მიმართებაში, ამით ამართლებენ. რომ აი ქრისტეც ხო დადუმდაო და როგორი საოცრება ჯერ ერთი ქრისტე ამბობს ჰეროდეზე რომ ის არის მელა სახელს არქმევს მეორე ჰეროდეს როდესაც ბევრი რამე აინტერესებდაო სხვათა შორის აი როგორია ხო აი ჩვენ ხო ხშირად ვამბობთ რომ ინტერესი აი რომ სურვილი გაქვს რაღაცა კითხვები გაქვს ღმერთთან და ეს არის ერთ-ერთი ცნობიერების ამაღლების ერთ-ერთი საწყისი დაინტერესება და ჰეროდეზე წერია რომ ბევრი რამე აინტერესებდაო და კითხვები ჰქონდაო და ეკითხებოდაო ქრისტე არ პასუხობდა ეხლა როგორია ღმერთთან კითხვები გაქვს ქრისტე ღმერთი გაინტერესებს მეფე ხარ ეკითხები არაფერს არ პასუხობს ე როგორი სასჯელია ამაზე სასტიკი სასჯელი არ არსებობს და ეს მარადისობაშია რომ ღმერთი არ პასუხობს აი ამაზე მეტი დასჯა რა გინდა და თვითონ ჯერ ერთი დღეს თუ ამას ამბობენ რომ აი ჰეროდე ისა ეს იმას ნიშნავს რომ ჰეროდე დაღიარებენ ამ მთავრობას ჰეროდეს ყავდა მიმდევრები ხო ჰეროდიანელები და იმ ერთის მიმდევრები არიან ამ მთავრობის წევრები ჰეროდიანელები ხო და თუ ასე აღიარებ რომ ეს მე ჩუმად ვარ მაგრამ იმას ჰეროდე თვლი თუ იმას ჰეროდე თვლი იმას რა უნდა ტაძარში და მეორე კიდევ შენ რა გინდა მასთან და რატო ხარ ჩახუტებული ჰეროდესთან და რატო დადიხარ ათონზე უფლისწული ჰეროდეს უფლისწული რატო მიყავს ათონზე და მასთან ერთად რატო ხარ რატო თანამშრომლობთ ესე თუ მან იოანეს თავი მოკვეთა თუ ახალგაზრდები ესე აწამა ხო და ესე იყვნენ ის მღვდელმთავრები როდესაც ქრისტე მიიყვანეს ჰეროდესთან იქ ჰეროდესთან იყვნენ მღვდელმთავრები რომლებიც ქრისტეს ასმენდნენ ეს თან მაინტერესებს ის არ წერია რასე უბრუნებოდნენ მაგრამ აი წარმოვიდგინეთ როგორი ის იქნებოდა ჰეროდე აქ ქრისტეს შეურაცხყოფილი დგას ჰეროდე დაცინის და ეს მღვდელმთავრები ასმენენ ქრისტეს მეფეს ჰეროდესთან ეკლესიის მსახურები და ჰეროდემაც დაცინა ვითომ მეფის კვართი ჩააცვა და დაცინით გამოუშვა ქრისტე და მერე ცემეს მერე ჯვარსაცვეს ხო და ასევე ქრისტესაც როგორც იმასთან არ დაიცვა თავი არ დაიცვა თქვათ იოანეზე არ თქვა ის თავის არ დაუცვია ეხლა თავის თავი რახან ქრისტეს არ დაუცვია როცა ქრისტეს ცემენ კითხვა დავსვათ მე რა გავაკეთო დავიცვა თუ არა ქრისტე თქვა მე რომ ეს მართალი კაცია ანუ ქრისტეს არ უთქვამს რომ თქვენ მე დამიცავითო ქრისტე ამბობს რომ აქაური რო ყოფილიყო ჩემი მეფობაო ჩემები ჩემზე იბრძოლებდნენო ანუ ამათ არ უთხრა რომ მოდით და ვიომოთ
სხვა ეს არის. და შემდეგ ამის შემდეგ ავაზაკი დახვდა ჯვარზე ქრისტეს. და ხედავს ცემენ. აფურთხებენ. და ხედავს ეს კაცი მართალია. დაიცვა. ანუ გოლგოთაზეო ყველა იოანე პატარა იოანეს, ანუ ჭაბუკი იოანეს და ღვთისმშობელი იდგა ჯვართან და ეს ჯვრისგან მოშორებით იქ ქალები იმად გარდა ვინც კი მოდიოდა ყველა აფურთხებდა. ყველას ქონდა იმედი გაცრუებული. შენ გვეუბნებოდი გვიხსნიდი და კვდები? ფუი შენ და ყველა აფურთხებდა. ყველას გაუცრუა იმედი ამ ქვეყნიური. და ავაზაკი იცავს. დაგვირდით, ანუ ამ შემთხვევაში მართალის დაცვა ავაზაკისგან არის ის, რამაც სასუფეველის კარები გაუღო. ეხლა ჩვენ ვის მივბაძოთ? ავაზაკს. როცა კლავენ, როცა ციხეში რა ვიცი, დედებს ციხეში ყრიან, ახალგაზრდა ბიჭებს და დუმარად ვიყო? ვის მივბაძო? იმ მღვდელმთავრებს, რომლებიც ჰეროდესთან ერთად ჩახუტებულები იყვნენ და მეორე კიდე, აი ეს ადგილი როგორ გაიგეს მამებმა? ეს ხო ისტორია ხო უნდა ვიცოდეთ? ეკლესიის ისტორია ხო უნდა ვიცოდეთ? როგორ გაიგეს მამებმა? დადუმდნენ, როცა ჰეროდე, ანუ თავისი თანამედროვე ჰეროდე, როცა ვიღაცას ბოროტად ექცეოდა. ამბროსი მედიოლანელმა იმპერატორი ტაძარში არ შეუშვა და მერე ჩოქვით და ბოდიშებით მივიდა. ხალხი რო დახოცა იმიტომ. არ შეუშვა და ეს ხო მსხვერპლი იყო თვითონაც. როცა იმპერატორს არ უშვებ, ხო შეიძლება მოკლას. წავიდა სიკვდილზე. თუმცა იმან არ მოკლა, იმიტომ რომ მას არ ჭირდებოდა ეკლესიასთან დაპირისპირება. და ამიტომ ბოდიში მოიხადა. მიწაზე იატაკზე გაწვა და ესე შევიდა. იოანე ოქროპირმა რა გააკეთა? დედოფალმა ვენახის მიწა წაართვა. ქრიუს. და ამხილა. და დედოფალმა სხვათაშორის რა გააკეთა? კანონი, ეხლა დღეს ტროტუარზე რო იჭერენ, კანონი მიიყო ესეთი. წესი, იმპერატორების წესი იყო დიდგანვე, რომ თუ იმპერატორი ან დედოფალი შევიდოდა ვინმეს ვენახში და იქიდან ყურძენს მოწყვიტავდა და შეჭამდა, ის ვენახი მას ეკუთვნოდა. და ეს ქალი ცნობილი ქრივი ქალი იყო. და ამის ვენახში შევიდა და შეჭამა და იცოდა, რომ იოანე ოქროპირი ამის დასვას დაიწყებდა და კანონს დაარღვევდა. და დედოფალმა შეუთვალა ეგო წესიაო ესეთიო, რომ მე რო შევედიო და შევჭამო, მე მეკუთვნისო ისო. და ოქროპირმა უთხრა, მე შეცვალეთ ეს წესი. უკანონობა არისო. დაგვირდით. ანუ წესში უნდა რომ გამოეჭირა ოქროპირი. იმიტომ რომ არ მოწონდა მისი ეს სიმტკიცე მის მართებაში. ანუ როგორ გაიგეს ეს მამებმა, როგორ გაიგეს იმ წმინდანებმა, ვისაც ჩვენ ვკითხულობდა, ვისგანაც ჩვენ ცხოვრებას ვსწავლობთ. აი ეს უნდა გავარკვიოთ. და ეს ისე გაიგეს, როგორც მე გავიგე. მე ისე გავიგე, როგორც მათმა გაიგეს. და ისე ვამბობ დღეს ამ იმაზე ვერ გაჩერდები, ვერ გავჩერდები იმ ბოროტებაზე, რომელ ბოროტებასაც დღეს ჩადის, ჩვენი თუ სხვა. სხვაშორის ჰეროდე ამ დღეებში კიდევ ერთხელ უწოდეს სრულად დამსახურებულად უკრაინის ეკლესიის მეთაურმა იმ ადამიანს, რომელიც ბრძანებითაც ლავრა დაიბომბა კიევში. და იმ ადამიანმა, ვინც ამის ბრძანება გასცა, ორი სანამ დაბომბავდა, 1-2-3 დღის წინ თქვა, რომ ღმერთი ჩვენთან არისო. და როგორ? ანუ სხვადასხვა ღმერთია. ხო, როგორ არის ღმერთი მასთან? და თუ საერთოდ აი ღმერთი რა არის, ხო ვერ გაიგებ. ძალიან ის არის ესეც აი წინ დასაწყისში რას თქვი?
იმდენად ღმერთზე რო ფიქრს იწყებ განსაკუთრებით სამებაზე თუ საერთოდ ღმერთზე რო გონება თან აი აგვისტინეს რო აქ რომ როცა მეკითხებიანო დრო რა არისო ვიციო მაგრამ როცა დავფიქრდები უკვე არ ვიციო აი ესე ღმერთი რა არის ეს შეიძლება რომ დაფიქრდები უკვე არ იცი მაგრამ ზუსტად ეგ არის რომ როცა უკვე ქრისტეზე დაფიქრდები აი ეგ არის ღმერთი ქრისტეა ღმერთი ხო აი ამ შემთხვევაში ღმერთი ვინ არის ვიცი და როგორ მე ვარ ჭეშმარიტება მოიქეცი სხვას ისე როგორც გინდა მოგექცენ შენ აი აქ ვიცი უკვე ღმერთი ვინ არის რადგან მე ვარ გზა მე ვარ ჭეშმარიტება მე ვარ ნათელი მე ვარ სიცოცხლე და თუ ვიტყვი რომ ღმერთი ჩემთან არის მაშინ უნდა პირველ რიგში უნდა ვფიქროდე ქრისტეა ჩემთან როგორ მისი ჭეშმარიტებით მისი სიმართლით მოიქეცი სხვას როგორც გინდა მოგექცნე შენ გიყვარდეს მტერი შენი გიყვარდეს მოყვასი შენი ეს არის ქრისტიანობა იმაზე დიდი მეგობრობა არ არსებობს რომ მეგობარმა მეგობრის გულისთვის თავი დადოს იმაზე დიდი სიყვარული არ არსებობს ეს არის ქრისტიანობა და თუ ის შენთან არის ამ ბავშვებს როგორ ხოცავ რისი გულისთვის რა ხდება რა როგორ შეიძლება ღმერთი შენთან იყოს და უდანაშაულო ბავშვებს ხოცავდე და როგორ შეიძლება შენ პატრიარქი ხარ მღვდელმთავარი ხარ თუ ვინ ხარ ამაზე დუმხარ და ღმერთი შენთან იყოს შეუძლებელია ჰეროდეს გვერდით იყო და ქრისტე შენთან იყოს ვინც ჰეროდეს გვერდით იყო ის მღვდელმთავრები იმათ ქრისტე პასუხს არ აძლევდა ეს იყო მათ ყველაზე დიდი საჭირო ეგ იყო ყველაზე დიდი საჭირო ეგ იყო პილატეს უთხრა ამათ არ უთხრა პილატეს უთხრა შენო ნაკლები ბრალი გაქო იმათზო ვინც ჩემი თავი გადმოგცავა შენ იმიტომ რომ პილატეს არ უნდოდა მისი მოკლა აქ არის შემდეგში მიუგო იესომ და უთხრა მათ დაანგრიეთ ეს ტაძარი და 3 დღეში აღვადგენ მას დააკვირდით იუდეველები ეუბნებიან მიუგეს იუდეველებმა და უთხრეს მას რა ნიშანს გვიჩვენებ ამას რომ აკეთებ რა ნიშანს გვიჩვენებ ამას რომ აკეთებ აი ამის ნიშანზე წერს აგერ მოციქული რაც თავში ვისაუბრე რომ მასზეა დაწერილი შენი სახლის შური შემჭამს მე ეს არის ნიშანი მოციქულმა სიწმინდეს ვიცა ხო სიწმინდის დაცვის სურვილი და მითხრა არ ღვევენ და აი ეს იერუსალიმში მისვლა აი ორჯერ უბრალოდ იოანეს აქეს დასაწყისია აღწერილი და თავის მოღვაწეობის დასაწყისში კანას გალილეა ხო არის კანას გალილეის შემდეგ ეს მოყვება იერუსალიმის ტაძრიდან გამოყრა და მოციქულები სხვა სახარებები ამბობენ რომ ეს ქრისტემ ბოლოს გააკეთა ბევრი მამა ეთანხმება იმას რომ ეს ქრისტემ ორჯერ გააკეთა დასაწყისში და დასასრულში მეც ესე ვეთანხმები მაგრამ ბევრი ამბობს რომ ერთხელ იყო და ეს იყო დასაწყისში და იოანე ამიტომ დასაწყისში ამბობს ამას მე არ ამბობს და ნუ ასეა თუ ისეა შეიძლება ორჯერ იყო შეიძლება ერთხელ იყო მაგრამ ეს ესე იყო და ესენი ეუბნებიან აი რა ნიშანი გვიჩვენეო რამეო და ქრისტემ უთხრა დაანგრიეთო ეს ტაძარი დაარღვიეთ ეს ტაძარი და მესამე დღეს აღვადგენ აი ეს არის ნიშანი ეს არის ნიშანი ამას ეუბნება და სუსტად ამ სიტყვებს იყენებენ მღვდელმთავრები ცრუ მოწმეების მეშვეობით როდესაც ქრისტეს მოკლა უნდათ კანონს ეძებენ ანუ მღვდელმთავრებს ხო არ აქვთ უფლება რომ არაკანონიერად მოკლან ვინმე
და ამიტომ ბიბლიაში ეძებენ ისეთ ადგილს, სადაც მათ უფლება აქვთ, რომ მოკლან, ჩაქოლვან. მათი ის იყო ჩაქოლვა. რომაული იყო თავის კვეთა ასევე წარმართებისთვის რომაული იყო ჯვარცმა და ჯვარცმა ეს ებრაელების არ იყო, ებრაელები არ არცმევდნენ ჯვარს, რომაელები აცმევდნენ, ოღონდ არა რომაელებს და ებრაელების იყო ჩაქოლვა. ოღონდ როგორ თუ აი დაუჯიკავ მაღალ ადგილას დააყენებდნენ, დაუჯიკავებდნენ ქვებზე გადააგდებდნენ, დაეცემოდა თუ თავს დაარტყამდა და მოკვდებოდა, მერე ქვას არ ესროდნენ. მაგრამ თუ არ მოკვდებოდა, არ დაზიანდებოდა, მაშინ უნდა ჩაეკოლათ, ქვები უნდა ესროლათ. ხო და მოკლედ მოკლა უნდა და ეძებენ ცრუ მოწმეებს. ქრისტეს მოკლა უნდა, მაგრამ აი რატომ მოკლან? აი მის შინაარსი არის სხვა. მაგრამ აჟღერებენ სხვას. აი კარგა მაგრად გავს ჩემს იმას, მე რომ სხვა რაღაცის გამო ამიგრძალეს მღვდლობა, რომ ჰეროდე უწოდე, მაგრამ დავარღვიე, არ ვიცი ოღონდ რა დავარღვიე, ხო, არ მივედი. ანუ გამოძახებას. ხო და სხვადასხვა იმ არ მისვლაზეც წერია სამჯერ უნდა დაიბარო, მაგრამ მესამედ მასზე უპირატესი უნდა მივიდეს მასთან და უნდა გაარკვიოს რატო არ მიდის. უნდა მივიდეს. ეს ინტერესია. ხო, ჯულის კანონში წერია. იქაც ჩემს მიმართ იქაც კანონები დარღვეული. მაგრამ აქ ახლა მინდა ისა. მოკლედ რას ეძებენ? აი ამას ამახინჯებენ. ახაც შედარებას ვხედავ, როცა დამიბარეს პირველად, ჩემი ამონაწერები ჰქონდათ, ჩემი ხადაგებიდან. ყველა დამახინჯებული იყო. ყველა სიტყვა იყო შეცვლილი. ხარ ცრუ მოწმეებმა რა შეცვალეს? დააგვირდით? დაანგრიეთ ეს ტაძარი და 3 დღეში აღვადგენ მას. ეხლა ეს რო თქვაო თავის სხეულზე, მაგრამ ამ წუთას გავანებო თავის სხეულს. თქვა პირდაპირ იმ ტაძარზე, სიტყვაზე. და მათ ჰქონდათ უფლება თუ წინასწარმეტყველი იწინასწარმეტყველებს და არ ახსრულდება, მოკალით. ესე იგი ის არ ამბობს ჩემს სიტყვას. ის ჩემგან არ არის. აი ეს წერია მეორე ჯულში. და ამ როგორც ქრისტემ თქვა, ისე რო ეთქვათ, ქრისტე ეთყოდა, მე რო არ დაგინგრებიათ, მე როგორ აღვადგენდი. ამიტომ შეცვალეს. და რა თქოს? ამ ტაძარს დავარღვევ და მესამე დღეს აღვადგენ. ესე თქვაო, დავარღვევ. არ დაარღვიო. აჰა. არ და ქრისტე თქვა დაარღვიე და აღვადგენ. ოღონდ ეს თქვა თავის სხეულზე, მაგრამ იმ ტაძარზეც რო ეთქვა. უთხრა რომ თქვენ დაარღვიეთ, ხო? და მე აღვადგენ. ეხლა ეს დაარღვიეთ ეს ნიშნავს ჯვარცმაზე ამბობს და თავის სხეულ ტაძარზე თქვაო. აი ჩვენ ვითქვამს და კიდევ ეს ერთ-ერთი მტკიცებულებაა და ვიტყვი ამას ისევ გავიმეორებ, რომ ქრისტე არის სასუფეველი. ანუ ტაძარი თავის სხეულზე ამბობს. სხეულზე, სულზე დაარღვიეთ ეს ტაძარი, იმის დარღვევა როგორ ხდება? სულის და ხორცის მოშორებით. ანუ სულია ტაძარი და სულის ტაძარია ხორცი. და სამებაა მასში და ძე განკაცდა, სული გადმოვიდა და მამა მასშია. სამებაა დამკვიდრებული. სასუფეველი არის. ქრისტეს სხეული, ქრისტეს სული, კაცობრივის ვამბობ. და აი ეს ამ ტაძარს ადარებს ამას. და ამით ის ტაძარი ფუნქციას კარგავს. ხა ტაძრის ფუნქცია რა იყო? დღევანდელი ფუნქცია სხვა არის, მაშინდელი სხვა იყო. იერუსალიმის ტაძარი ითვლებოდა ცენტრად და ესეც იყო. ცენტრი და ამ ცენტრში იყო ის დაბირი, ანუ საკურთხეველს რასაც ვეძახით, ადგილი, სადაც იყო კიდობანი დაბრძანებული. და იმ კიდობნიდან ვლინდებოდა ღმერთი. და ხა ეს კიდობანი რატო იყო? იმიტომ რომ ღმერთი ვერ კვიდრობდა ადამიანში.
ადამიდან რო გავიდა მაგის შემდეგ ვერც მოსეში ვერც აბრამში ადამიანმა დაკარგა კიდობნის თვისება ანუ თვისება როგორ ფუნქცია თორე თვისება აქვს ჭურჭელია აი მაგალითად პავლე მოციქულზე რო ამბობს პავლე მოციქულს რომ მიაგზავნის ანანია მღვდელთან ის ქრისტე ეუბნება რომ ეს ვისაუდა ის მას შეეშინდება პავლესი უფალო ესო ხოცავს რომ ქრისტიანებსო და ეს როგორ მოვნათლო და ნუ გეშინიო ესო ჩემი რჩეული ჭურჭელიაო ანუ ადამიანი არის ჭურჭელი აი მაგალითად ჩვენი გონება არის წიგნი ჭურჭელი სიტყვაზე ხო ჭურჭელი ნიშნავს აი დღეს კომპიუტერ ჩიპი რო აქვს რაღაცა ინფორმაცია ახლა მე ამ წიგნს რო ვკითხულობ ვათავსებ ხო ამ გაგებით ვამბობ ჭურჭელს ვათავსებ ამ ცოდნას ჩემს გონებას ჩემ ტვინში და ამას ვიმახსოვრებ და ესე იგი იქ ამაკ მე ჩალაგებული ესენი ხო აი ასევე ჩვენ სულში თავსდება სულიწმიდა და ეს მოხდა გზის განკაცებით სულიწმიდის გადმოსვლით პირველად ქრისტეზე ქრისტეა ეს ქრისტეს კაცობრირი ბუნებაა ეს ჭურჭელი ანუ ოღონდ ეს კაცობრირი ბუნება ეკუთვნის ძეს აქ არის თელი ისა რომ ეს არ არის ქრისტე დამოუკიდებელი კაცი როგორც ჩვენ არა მისია მან შეიმოსა და ამ კაცზე გადმოდის სულიწმინდა და ვინც მე მიხილა მამა იხილა აი ეს არის ტაძარი ეს არის სასუფეველი ქრისტეა კაცობრიობა სასუფეველი და აი ესო დაარღვიეთო ანუ რომ მოკლავთო ხო რა ძახსრობდა ნიშანი იგი იქნებაო რომ თქვენ მას მოკლავთო და ის მას მესამე დღეს აღვადგენ აქაც ახლა მოციქულები მამამ აღადგინა ხშირად ამბობენ რომ ეს არა თავისი ბუნე ქრისტეს თვითმფლობელია ძე ერთინება მაგრამ მან აღადგინა თავისი კაცობრირი ბუნება მან მკვდრეთიდან მან ამოიყვანა მთელი მამები და სხვათა შორის ახაც დავამატებ რომ თუ ჩვენ აქ გავხადა სულიწმინდი ჭურჭელი ისინი გახადა იმ ამოყვანიდან მოსედა ანუ ქრისტეს მიღებით ხდებიან მარტო ისე არა ქრისტეს ღებულობს მე ხდება სულიწმინდის ჭურჭელი და იოანემაც იქ მიიღო და ვინც იმას მიიღებს ის იქ არჩება ის მიდის სასუფეველში ნამოც აი ეს არის კიდევ აი ჩვენ რო თქვით ამას დავასრულებ თუ არ გადავაჭარბეთ ძალიან არა ცოტა დრო გვაქვს მგონი აი ხოლო როცა იერუსალიმის ეს წავიკითხეთ თვითონ იესო არ ენდობოდა მათ ვინაიდან ყველას იცნობდა ეს არის ძველი ქართულიდან აქვთ გაკეთებული არ სჭირდებოდა რომ ვინმეს დაემოწმებინა კაცის შესახებ რადგან იცოდა რა იყო კაცში აი ეს არის სწორი ეხლა ეს ადგილი ეს უნდა წავიკითხო ძველ ქართულადაც იმიტომ რომ ხშირად ამბობენ რომ აი სამწუხაროდ დღესაც კი აი მღვდლები რო ქადაგებენ ძველ ქართულად ხო იკითხება სახარება წირვაზე და მღვდლები რო ქადაგებენ მათი ქადაგება არის ამას ახალ ქართულად უყვებიან და ბევრი უკრძალავს ახალ ქართულად სახარების კითხვას იმიტომ რომ იქ შესწომებიაო მაგრამ რაღაცა არასწორად როგორ აი არასრულყოფილად გაგებული ძველშიც არის კი ბატონო ამიტომ არის კრიტიკულად დადგენილი სახარება ეს აუცილებელია რომ ის სახარება ბერძნულად არის და ის წავიკითხოთ რომ რაღაც კრიტიკულად შევხედოთ ყველაფერს ძველსაც ახალსაც და ქრისტე არ არწმუნებდა თავსათვისა აი ეს არის სწორი რამე თუ თვით უწყოდა რამე თუ ყოველთა უწყოდეს ის აი რამე თუ ყოველთა უწყოდეს ის ანუ მან იცოდაო რომ ყველა მიცოდაო ის ეს არ არის სწორი მან იცოდა რომ ყველა მიცოდა ის პირიქით არავინ არ იცოდა ქრისტე
და აქ არის კარგად. არ სჭირდებოდა რომ ვინმეს დაემოწმებინა კაცის შესახებ. რადგან იცოდა რა იყო კაცში. აქ პირიქით არის. ანუ ძველ ქართულში ხოა ყველა მოწყოდა ვინ იყო ის ქრისტე. და იქ პირიქით წერი, ეს ძალიან ისეთი თული მომენტია, მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტია. და აკვირდით ქრისტემ სხვა ეუბნებოდნენ რომ აი ეს არისო, კიო, ჩვენ რომ წამსო შენიო, რომ შენ ხარო მესია. მაგრამ ქრისტე არ არწმუნებდა მათ თავის თავს, არ აძლევდაო თავის თავს. ეს არის ძალიან ღვთისმეტყველური. თავის თავს არ აძლევდაო. რადგან იცოდაო, რადგან არ ჭირდებოდაო არც კაცის დამოწმება, არც სხვისი დამოწმება ამ კაცზე. რადგან თვითონ იცოდა რა არის კაცში. ანუ ის შიგნით რა არის მასში. ის როგორ წამსვას, რამდენად წამსვას. ეს ყველაფერი იცოდაო და ამიტომ თავის თავს არ არწმუნებდაო. არ არწმუნებდა, არის არ აძლევდა თავის თავს. ეს რა მოგცა ქრისტემ? ჩვენ შეიძლება გითხოვს კიდე გამეორებ. თავისი თავი. სიტყვა განკაცდა. თავისი თავი მოგცა. ჩვენშია ის. მოციქულებს მიცა თავისი თავი და ამიტომ ეუბნება, ვინც თქვენ მიგიღებთ, მე მიმიღებს. პავლეს კი არ ვღებულობთ. პავლეთი ქრისტეს ვღებულობთ. ქრისტე და ქრისტე თავისი თავი მიცა მოციქულებს. ამათ არ აძლევდა. იმიტომ აღარ ერთმან არ იყო. ხდელმთავრებზეა ლაპარაკი. ხდელმთავრებზეა და ხალზეც, მაშინდელი იმ ხალზეც, რომლებიც თითქოს წავდათ, მაგრამ არ არწმუნებდა მათ თავის თავს. და აი ეს სიმონ ღვთისმეტყველის იმით დავასრულებ. აი ვინ არის მორწმუნე? ანუ ვისაც ქრისტესი წამს, ხო? მაგრამ რა, რომ ქრისტე აღმერთი. ამას შეშავს, ვინც დამოწმებს ჩემ შესახებ კაცთა წინაშე, ვისაც არ შერცხვება. ეს არის რომ ვისაც არ შერცხვება, თქვას რომ ქრისტე აღმერთი. ეს მაშინ სისულელე იყო წარმართათვის. და როგორც პავლე მოციქული ამბობს. და საცტური იყო მორწმუნე ხალხისთვის, ებრაელთათვის. საცტური იყო ქრისტე რო ღმერთია, იმიტომ ხალხს აცტუნებენო როგორ არის ღმერთი კაცია. და წარმართათვის სისულელე იყო იმიტომ, რომ ის უნდა წაგებული ღმერთი კაცო. მთელი მითოლოგია არის ღმერთები როგორ იმარჯვებენ ადამიანებზე და როგორ და წაგებული ჯვარცმული ღმერთი პავლე მოციქული ამბობს, მე გადაგებო ქრისტესო და იმასაც ჯვარცმულსო. ანუ ეს ეხანდელი გაგებით, ეხლა ჩვენ რო თავისუფლად ვამბობთ ქრისტე ღმერთია და ქრისტე ის არის. ეხლა თავისუფლად ვამბობთ რომ კაიაფა ის არის მკვლელია. მაგრამ დღევანდელ კაიაფაზე ეს რო თქვა ან ჰეროდე რომ ის იყო, მაგრამ მაშინ ხო ვერ ამბა. აი ასევე ქრისტე წამოია წაგებულია. მოკლეს. და პეტრე ამბობს რომ იმან გაიმარჯვა კაიაფაზე. ის გამარჯვებულია, მე ხედავ ისე ჯვარს აცვერს. და ესო საცტურია. აქეთ კიდევ იმპერატორს რო იგებს, უფრო დიდი ღმერთია. წარმოგიდგენთ, გამარჯვებული ღმერთია. და ამ იმპერატორს ეუბნებიან წაგებული ქრისტეა ღმერთი. იმიტომ ის აღსდგა. იმიტომ რომ არ არსებობს ქრისტეში წაგება. ამ ქვეყნიურად კი, მაგრამ მარადისობაში ის არის. რაც არის და აქედან გამომდინარე ეს ძალიან რთული იყო მაშინ ქრისტე დაემოწმებინათ რომ ღმერთია. ეხლა გადავიდეთ აი თავში რო ვთქვი სიმონ ღვთისმეტყველი რას ამბობს. ის კი არ არის მორწმუნე ვისაც ქრისტესი ჯერა ვისაც ვინც ქრისტეს აღიარებს. არამედ მორწმუნეა ის როგორც ქრისტე ამბობს, ვინ არის სარწმუნო მონა. ანუ ვისაც ქრისტე ერწმუნება თავის თავს. არ წმუნებს. ანუ
ვისაც ქრისტე ანდობს თავის თავს, აი პავლე. პავლეზე ამბობს, ის ჩემი რჩეული ჭურჭელია. ხო? და პავლე რას ამბობს? მე კი არ ვცოცხლობ ჩემში, არამედ ქრისტე. მე ქრისტეს გონება მაქვს. ქრისტეს დაუთმო თავისი სიცოცხლე. ეს არის რწმენა. ჩემგან მაგალითად მე რომ უთხრა ქრისტეს, უფალო, შენი ცოცხლე. მე შევწყვიტე. მე არ მინდა, ჩემი ნებით არ მოძრაობ. შენი ცოცხლე. აი გითმობ ჩემს ხეულს, ჩემს სულს, ქრისტე. მოდი იცხოვრე. და ეს თქვი მრევლში ესე სამეთქი ვეუბნები მეთქი ღმერთს და ერთმა მითხრა რას ერთში მამაო ამ გაჭირვებულ საქართველოში ქრისტე რო გინდა აცხოვრო. დაუთმოთ ჩვენი თავი უფალზე გამძლიერდეთ. იყავნებო შენ. ამინ. მადლობა. ამა საინტერესო საუბარი გამოგვივიდა დღეს. ეს ჩვენი ფრესკები ზუსტად ამ ეპიზოდის ამსახველი იყო და ჩვენი მაყურებლები როცა თვალს ადევნებენ, უბრალოდ როცა ყურს უგდებენ თქვენს და ამბობს განმარტებებს, სიამოვნებით ადევნებენ თვალსაც მათ შორის ამ ძალიან შთამბეჭდავ ფრესკულ გამოსახულებებს, რომელსაც ჩვენ ეპიზოდების შესაბამისად ასევე სტუდიურად ვცვლით და მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც ხელს გვიწყობენ ამაში, ჩვენს მეგობრებს სტუდია დროებაში, ჩვენს მაყურებელს, თქვენ უყურებდით დროების YouTube არხის გადაცემათა ციკლს მამა დოროთეს ამბიონი, რომელსაც უძღვება არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს უკვე მომავალ ხუთშაბათს და იონეს ახარების შემდეგ ეპიზოდზე ვისაუბრებთ, მოვისმენთ განმარტებებს მამა დოროთესგან. მადლობა, ნახვამდის.